რა იწვევს თმის სვენას და როგორია მისი ფორმები? თმის სვენა, ანუ ალოპეცია არსებობს მრავალი სხვადასხვა სახის. პირველი არის ანდროგენული ალოპეცია. ანდროგენული ალოპეცია არის ძირითადად გამოწვეული გენეტიკის გამო. მეორე არის ტელოგენური ალოპეცია, რომელიც გამოწვეული სტრესის, ოპერაციის ან ჰორმონული ცვლილების გამო. მესამე არის ალოპეცია არეატა, რომელიც არის დაავადება, რომელიც იწვევს, რომ თმის სვენა მოხდეს კუნძულების სახით. და მეოთხე მოდის ესა მიმართული ალოპეცია, რომელიც გამოწვეული არის თმის დაჭიმულობის გამო, რაც ხშირად იწვევს სხვადასხვა ვარცხნილობა. თმის სვენას მრავალი სხვადასხვა ფაქტორი იწვევს. ეს შეიძლება იყოს პირველი გენეტიკა, მეორე სტრესი, მესამე შეიძლება იყოს ჰორმონული ცვლილება, მეოთხე შეიძლება იყოს საჭირო ნივთიერებების ნაკლეობა, როგორიცაა რკინა, ბიოტინი, ვიტამინები და სხვა ცილები. და მეოთხე შეიძლება იყოს ავადმყოფობა, ასევე შეიძლება იყოს სხვადასხვა მედიკამენტები, როგორიცაა ანტიდეპრესანტები, ანაბოლური სტეროიდები და ასევე სხვა ოპერაციებიც. თმის სვენის პრევენციის მრავალი სხვადასხვა გზა არსებობს. ეს არის სწორი კვება, რომელიც შედგება მრავალი ცილებისგან და საჭირო ვიტამინებისგან. მეორე არის ფიზიკური ვარჯიში, სტრესის შემცირებაც ძალიან დიდი გავლენა შეიძლება იქონიოს. ესაა იმ მედიკამენტების გამოყენება, რომელიც ექიმი დაგინიშნავთ და ასევე თმის გადანერგვაც დიდ გავლენას იქონიებს თმის აღდგენაზე.